კადრაკი ეს არ არის მხოლოდ ფიგურების და ფერების დაპირისპირება. Როგორც ცხოვრებაში, კადრაკში საჭიროა გარისკვა. Ვერ წარმოვიდგენია ცხოვრება კადრაკის გარეშე. Ბავშვობიდან ვთამაშობ ლაზერის გამბიტს. Ძალიან მიყვარს, ძალიან კარგად გრძნობ თავს, იმიტომ რომ მაქსიმალურად კარგად მესმის და ყველაზე კომფორტული სათამაშო დებიუტია ჩემთვის. ძალიან მეგობარ დედას, გარამესწავლა, ცეკვა მესწავლა, ქართული ცეკვა. Და ნუ მე რო რაღაც კადრაკი მუთხარი ეგრევე და სპორტი და გოგო, ნუ აი ეს იყო. ყველაზე მეტად ჭადრაკის თამაში ჩემს მასწავლებელთან სიამოვნებს, იმიტომ რომ მან ზუსტად იცის ჩემი მინუსები და პლუსები და შეუძლია ზუსტად იქ გამომიწვიოს, სადაც ვთქვათ არ გრძნობ თავს კარგად და ამით დამეხმაროს გამუჯობესებაში. გავხდი მსოფლიო სასკოლო �ემპიონატის გამარჯვებული 17 წლის გოგონათა შორის. უცაგადად ეს ჩემპიონატი ტარდება ლაივში, მაგრამ პანდემიის გამომდინარე ჩატარდა ონლაინ. ლაივში თამაში ბევრად უკეთესია, იმიტომ რომ პირდაპირ შეხება გაქვს მოწინააღმდეგესთან, შეგიძლია მისი ემოციებისგან დაკვირვებით იმოქმედო, წახვიდე რაღაც რისკსა და საკადა ძალიან განსხვავებული სიამოვნება მოაქვს ლაივში თამაშს ვიდრე ონლაინ. ყველაზე დიდი იმედგაცრუება, რაც მახსენდება, ის იყო 2014 წელს ფოჩში გამართულ ჩემპიონატზე, სადაც პარტია მოვიგე რეალურად, მაგრამ ჩამთვალეს წაგება. იმიტომ რომ ხვდებოდი აზერბაიჯანულ გოგონას და ერთ სლოში მქონდა შამათი. მოწინააღმდეგემ ვერ დაინახა ეს შამათი. Და ნუ რამოდენიმე სლოში დამლებდა. Და რომ დავასრულოთ ამ პარტიას ვიწერთ ბლანკში, სპეციალურ ბლანკში და იქ ჩავიწერა ჩემი მოგება, იმან ჩაიწერა თავისი მოგება, ფიგურები დავდეთ უკვე სატკის პოზიციაზე და საჯი რომ მოვიდა ბლანკებს რომ ჩახე და მე მიწერია ჩემი მოგება, იმას უწერია საკუთარი მოგება და რო გუკითხა რა ხდება ან რაღაცა, იმ გოგონა თქვა რომ მე შამათი ჩავსვიო და მოვიგე პარტიაო, რაც რეალურად ასე არ ყოფილა. Და რომ გავარჩიეთ პარტია და ვნახეთ რომ მართლა ერთხელ შამათი იყო, კამერები არ იყო, რეალურად უნდა წამეგო და გადაწყვიტეს რომ ჩათვალოთ ჩემთვის წაგება. Და ნუ ეს არის ყველაზე ცუდი გამოცდილება, რაც კი ოდეს მე მქონია, რომ ასე უსამართლოდ შეიძლება ჩაგითვალონ წაგება. პარტიის თამაშის დროს ფიგურები ემსგავსება მოთამაშეს, მათ ხასიათს იძენს. მოთამაშეზეა დამოკიდებული თუ რამდენად ძლიერი იქნება თითოეული ფიგურა. მაგალითად, ყველაზე სუსტი ფიგურა პაიკიც კი შეიძლება დედოფლად გადაიქცეს. ჩემი საყვარელი ფიგურა ბავშვებიდან არის მხედარი. ყველაზე მეტად მომწონდა მისი სიარული სტილი და ვიზუალურადაც ყველაზე საინტერესო ფიგურა იყო ჩემთვის და ალბათ ბევრი ბავშვისაც ასეა. თან მასწავლებს სათამაშოსაც გავს რაღაც ეგეთ ასოციაციას იწყოს. თან როგორ დახტუნოს. ხშირად ვაკურდები ქუჩაში მოთამაშე ადამიანებსაც. საინტერესო ხოლმე მათზე დაკვირვება, მათი სტილის შესწავლა, როგორ ებრძვიან ერთმანეთს. ძალიან აზარტული ადამიანები არიან, ზოგადად ვინც თამაშობენ ხოლმე. გეგმავ რომ უახლოეს მომავალში დავიწყო live stream-ების გაკეთება პლატფორმა Twitch-ზე. ვითამაშო online და გავაშუქო ეს ჩემი კამერით და ვანახო ხალხს როგორ თამაშობ და ვეთამაშო აუცილებლად იმ ადამიანებს, ვინც მიყურებს. საქართველოს დაამტკიცა რომ ჭადრაკის თამაში ხალხსაც შეუძლია უკეთესადაც კი ვიდრე მამაკაცს და ვიტყოდი რომ ჭადრაკს გენდერი არ აქვს და აუცილებლად მეტმა გოგამ უნდა ითამაშოს ჭადრაკი რომ გავაგრძელოთ ის ტრადიცია რასაც საქართველოს ატარებს. მე ვარ კატო ფიფია მსოფლიო სასკოლო ჩემპიონატის გამარჯვებული ჭადრაკში.